მოგეს ამებით მეგობრებო, მინდა გითხრათ სასიხარულო ინფორმაცია, სასიხარულო იმხრივ გამოვიდა ახალი airdrop-ი, ახალი კი არა, უფრო სწორად ეს кайხანია, ეს airdrop-ი არის, მაგრამ ჩემთვის არის ამ მომენტში ახალი და იქიდან გამომდინარე კაროჩი დავრეგისტრირდი ამ საიტზე და მივიღე 2000 coinbit-ი, 2000 coinbit-ი აგერ ხედავთ, შეგიძლიათ დაინახოთ $200-ის ეკვივალენტურია. ესე იგი, მეგობრებო, რეგისტრაციაში გადლევენ $200. ოღონ აუცილებლად, მეგობრებო, რეფერალური ლინკის გარეშე თუ დარეგისტრირდებით, არაფერს არ მიიღებთ. მეც კიდე დავრეგისტრირდი რეფერალით. ხო და მივიღე $200. პირველად დავრეგისტრირდი ისე. ვერ არ ერთი კაფეკი არ დამერიცხეს და ასე რომ მეგობრებო, ამ ვიდეოს ქვემოთ იქნება რეფერალური ლინკი და იმის მიხედ იმითი დარეგისტრირდით, თორემ არ მიიღებთ $200. ვაფშე არაფერს არ მიიღებთ. ამის მერე რომ დარეგისტრირდებით, უეჭველი მოიყვანით ვინმე თქვენი ახლობელი ადამიანი თქვენს მერე და იმასაც და ისიც დარეგისტრირდებით $200. თქვენ კიდე პლუს მიიღებთ $100 ყოველივე მოყვანილ ადამიანზე. თქვენ ახლა შეიძლება თქვათ, აუ ეს მაიმუნობს და თავის ჯიბის გავსება უნდაო, მაგრამ უეჭველი, აი თუ არ ჯერა ჩემით, მაშინ დარეგისტრირდით პირდაპირ, წაშალეთ ჩემ რეფერალური ლინკი, ჩაწერეთ კომენტის წერტილიო და ერთ კაფეკსაც არ მიიღებთ. პროსტო გადატეხართ ლინკზე და რეგისტრირდებით. თქვენ არაფერს არ გარკავთ, მე პირიქით მადლობელი ვიქნები, ვინც დარეგისტრირდება ჩემი რეფერალური ლინკით. ასევე თქვენც, თქვენი ახლობლები, ნაცნობები, მეგობრები, ვინც იქნება თანახმად დარეგისტრირდეთ, დარეგისტრირდეთ. ეს არის სიახლე, ეს არ იქნება დიდხანს. რა ვიცი, მეგობრებო, გამოიყენეთ ეს მომენტი უფასოა. იქიდან გამომდინარე, არავინ არაფერს არ გთხოვთ ამაში, უბრალოდ ჭირდებათ მარტივი რეგისტრაცია. პირველად როცა რეგისტრირდები, просто შეკავთ თქვენი email-ი და პაროლი. აი თავარია და მან მიყევით ინსტრუქციას ეგრევე რეგისტრაციაზე, როგორ დავა, მიყევით ინსტრუქციაზე და რეგისტრირდით, მეგობრებო, და მე აუცილებლად შეამოწმეთ ბალანსი. აი აგაწერია ბალანსი. ხო და დაგიჯდებათ 2000 coinbit. coinbit რო იცოდეთ, ისე მეგობრებო, არის blockchain-ის პარტნიორი. და blockchain-ის პარტნიორი ისე მათყარა არ იქნება, როგორც ჩანს და როგორც ვიცით რა არის blockchain-ი. ვინც არის blockchain-ი, არის ბირჟა, რომელიც რომელშიც ვაჭრობენ კრიპტოვალუტები, bitcoin-ი, ethereum-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ მეგობრებო, ხაბა თქვენიცი და დარეგისტრირდით. არავინ არაფერს არ გართმევთ, არაფერს არ გავკავთ ამით. ვისაც ეშინია და არჯერა თხოვთ, ნუ დარეგისტრირდებით და მერე უაზრო კომენტარებსაც ნუ დამიწერთ. თუ რამე გაინტერესებთ, დაწერეთ ვიდეოს ქვემოთ კომენტარი. როგორც კი რამე სიახლე იქნება, ეგრევე გადავიღებ ვიდეოს და დავდებ აუცილებლად. ასე რომ მეგობრებო, როიცადეთ, დიდი დრო არ არის დარჩენილი. ასე რომ ვინც მალე იმასკენით დარეგისტრირდით და მიიღებთ თქვენი კუთვნილი $200 პლუს რამდენ ადამიანსაც მოიყვანთ იმის მიხედვითაც დაგერიცხებათ $100. რა ვიცი, ასე არის ნათქვამი, ასე ამბობენ კიდე უცხოელი ბლოგერები. რაც შევამოწმე იქიდან გამომდინარე, კიდე რა უნდა გაჩვენოთ მეგობრებო, მე როცა დაიწყება უკვე ამ თანხების გაცემა, თქვენ შეგიძლიათ ან bitcoin-ზე გადაცვალოთ თქვენი coinbit-ი, ან და პირდაპირ visa ან mastercard-ზე გადაიტანოთ თქვენი დეპოზიტი. ასე რომ მე მგონი შვენიერი airdrop-ია დღესდღეობით. აბა წარმატებები მეგობრები და აბა თქვენიცით. სავარაუდოდ მეგობრებო, ეს პროექტი და ფულის გაცემა და ეს ყველაფერი იანვარი მარტისთვის იქნება შესაძლებელი, მაგრამ რას კარგავთ კონდენტ და როცა იქნება, ხო აიღებ, ხო მაგარი იქნება, $200 იქნება თუ 100 იქნება თუ 500, ეგ უკვე თქვენზეა დამოკიდებული, რამდენ ადამიანს მოიყვანთ. თუ გინდათ
მეგობრებო, ეს ვიდეო შეგიძლიათ გადმოწეროთ და თქვენ YouTube-ზე გააზიაროთ, უბრალოდ Facebook-ზე გააზიაროთ, ან და ვაფშე ვიდეო დადეთ. ეს ვიდეო არა მაქვს, მე ამ ავტორიზაციის უფლებებს მოუხსნე, რომ ყველა შეძლოს ამ ვიდეოს გაზიარება. აბა წარმატებები მეგობრებო და აბა თქვენიც. აბა ხე და აბა ხო. ხო იცით, ქართველეს მუქთი გვევასე. მაგრამ არა მართლა, სერიოზულად. ეს მომენტი გამოიყენეთ. მე სხვისგან გავიგე ეს ინფორმაცია, მადლობელი ვარ მაგ ადამიანის და რა ვიცი, წარმატებები ყველას. აგ რა მეგობრებო, კიდე რაც განახებთ, რომ მე დავრეგისტრირდის სხვის ფედერალურ ლინკით. აგ რა. ხლა უნდა გამოჩნდეს აქ ფედერალურ ლინკი სადახარ ბიჭებს. სადღაცე იყო აქ. კაროჩე, რა მნიშვნელობა აქვს? დარეგისტრირდით მაგ ლინკით და მიიღეთ 2000 პოინტი. აბა წარმატებები მეგობრებო.